გერმანელი წვეების პირადი მიმოწერები, საოჯახო ფოტოები და მისალოცი ბარათები 1956-57 წლები დათარიღებული ეს ისტორიული მასალა თბილისში. ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის დემონტაჟის დროს მუშებმა იატაკში იპოვეს. მასალა ამდომდე შესწავლილი არ არის. დღეს პირველად ნახავთ და გაიგებთ, რა წერს გერმანელი წვე ოჯახს საქართველოდან და რა წერია გერმანიდან ვინმე რიხარდის სახელზე გამოგზავნილ წერილში. დეტალებზე სასაუბროთ სტუდიაში უკვე შემოგვიერთ და გია აბრამიძე, ადამიანი, რომელმაც ეს უნიკალური მასალა იპოვა და დღემდე შეინახა. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ შეინახეთ ეს მასალა და მეორედ მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან მოიტანეთ. მე ვიცი, რომ თქვენ მოიტანეთ რაღაც მასალა, რომ ის დაჩვენეთ. როდის იპოვეთ, როგორ იპოვეთ? დაახლოებით 6-7 წელი იქნება გასული, რაც იმის შემდეგ, რაც ეს შენობის დემონტაჟი განხორციელდა. თქვენ სანამ საუბრობთ, მე მათხოვე. ეს იყო საერთო საცხოვრებელი სამედიცინო ინსტიტუტის, სადაც ჩემმა, ასე ვთქვათ, თანამშრომლებმა, უშებმა იპოვეს იატაკის აღების დროს. ეს იყო სხვადასხვა ადგილას ჩალაგებული, ასე ვთქვათ, მასალები და შემდეგ ინტერესის გულისთვის ვათაგდნენ და ეს არის დაწერილი ძველ გერმანულ ენაზე. ძველ გერმანულ ენაზე. დაწერილია. და ტექსტი არის ესეთი, რომ ვიღაც სახელი აღარ მახსოვს იმ ადამიანის, წერს თავის დას და უხსნის აქაურ სიტუაციას, როგორ ექცევიან აქაური საბჭოთა ჯარისკაცები, ცემენ, აშიმშილებენ, სიგარეტის მოწევის უფლებას არაძლევენ ელემენტარულად და რა ვიცი, 1000-ნაირ გაჭირებას აღწევს თავისას რა. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ საუბარია ტყვეებზე, რომლებიც ბუნებრივია წერილებს წერენ, ოჯახიდანაც მოდის წერილი, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ეს წერილები მიდის და მოდის. და ამაში, როგორც აი ამ თქვენი ამ ნიმუშებიდან, რომელიც თქვენ იპოვეთ და შეინახეთ, ჩანს ეს არის წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაციას დააქვს წინ და უკან ეს წერილები. ანუ ტყვეებთან წერილი მიდიო. საავადმყოფო. საუბარია 1956-57 წლებზე. ყველა დოკუმენტი ამ წლებით თარიღდება თუ არის, ანუ უფრო 46-55 წელი, 45-56. აი 57-ით ვიპოვე. აჰა. ანუ სამი წლის ინტერვალით რაც ვიპოვეთ თარიღდება 45-56-57 წლით. ბატონო, აქამდე მხოლოდ ესე თქვენ ინტერესით ათარგმნით და შეასწავლეთ თუ რაღაც აჩვენეთ ისტორიკოსებსაც რამდენად მნიშვნელოვანი დოკუმენტი. არა, უბრალოდ მაინტერესებდა რა იყო შიგნით და შემდეგ სიმართლე ვიფრათ, უბრალოდ შენახული მქონდა, არც არავერ რა ინტერესია რომ გამომეხატია, გამომეხატია რომ ვინ ის მომავალში დასუპირებთ, ბატონია, ეს ხო ისტორიაა. თუ ვინმე მაგიტო ვარ ახ დღეს რომ ვინმე დაინტერესდეს. მე მგონი არა ხო. ვინმე გამოუჩნდეს პატრონი, იმიტომ რომ რა ხდება ბატონო, თარ ისეთ იქ დემონტაჟის დროს, შენ დემონტაჟს ვაკეთებდით. იქ ეხა ის კაცი შეიძლება სხვა ძაღლ არა, ძალიან ხნიერი კაცი იყო, მოხუცი ადამიანი იყო, რომელმაც გითხრა რომ აკაური დაღუპული ტყვეები ღამით ურმებზე დადებული მიქონდათ საემის გორას და იქ მარხავდნენ. როგორც ამიხსნა. ანუ აქედან გამომდინარე იმათი ყალი ძაღარ არსებობს და თუ ვინეს ალბათ ეძებს ან აინტერესებს წარმოავლობა ამ ადამიანების, შემიძლია რომ თავი შეხვდე და დაველაპარაკო და მაგალითად აქ არის 1956 წელს. ოღონდ თქვენ ვერ გვეთყვით ხო ამ ზუსტ, ანუ ეს თბილისიდან არის გაგზავნილი ოჯახში თუ ოჯახმა გამოუგზავნა წერი. აი ეს ესეთი ვათარგმნინე ერთ ეს მისალოცია, ეს არის მისალოცი საახალწლო ნაძვის უფროსაშობა 1956 და ეს რაც გადათარგმნეთ ეს რა დოკუმენტია ბატონო? ეს არის მიწერ მოწერა, ანუ მიწერა არის წინ არის წინამხარეს არის ალბათ მისამართი და ვის სადაც გაუგზავნეს და უკანა მხარეს არის თუ შეიძლება რომ აი მე დემოგრაფიასაც რომ ვაჩვენო ნიშანი რომ აი ამას მაგალითად აქვს წითელი ჯვრის და წითელი ნახევარმთვარის ნიშანი. აი იმასაც აქვს, უბრალოდ წარწერა ნიშანი არა აქვს, უბრალოდ წარწერა არის რომ ჩამოსულია წითელი ჯვრი. აქ არის მიწერა და მოწერები. მიწერ მოწერები. მოდით მაყურებელს შეიძლება გაუშვეს ასეთი შეკითხვა, მისწერეთ თუ არა ვინმეს თქვენ ან საქართველოსში ან გერმანიაში? უბრალოდ Facebook-ზე დავდები და მე ვინმე კენ გამოეხმაურას, მაგრამ და არც არავინ გამოეხმაურათ. აქ რეალურად საკმაოდ ცევდიანი არის ხო ეს წერილები, იმიტომ თუნდაც ეს რაღაც წერილი მაფიქრებინებს, რომ მამამ გაუგზავნა შულს, ან შულმა გამოუგზავნა მამას, ხო რაღაც გაფორმებაც ადა, რომელიღაცა მხარემ გარდა იმისა, რომ თქვა შალო წერილი გაეგზავნა. აა ვეთახმები ოთარსაც, რა თქმა უნდა, იმაში, რომ ეს არის ისტორია და უდიდესი ისტორია, რომ რომელსაც ინახავდა ეს კონკრეტული ადამიანები. სხვადასხვა აი ამ ფანქრით არის დაწერილი, ნახეთ, ტყვის
მასრაში არის ჩადე მასრაში ჩადებული ეს წარმოჩენილია იგივე აზრი ხო აღმოაჩინეს კი კიდევ რა ეს არის ჩანაწერები რაღაცა სკენები რაღაცა რაღაცები არ ვიცის რა არის ამას უკვე ისტორიაში შეულია და შემეძლია გითხრათ რომ მე სკოლაში იგი გერმანული მაქვს ნასწავლი და წერილებს რომ გადახედე რაღაც სიტყვები კონკრეტული კი გავიგე მაგრამ მე აღმოაჩინე რომ ეს ძველი გერმანულით არის დაწერილი და ამიტომ ამას სპეციფიური რატომ არის ძველი გერმანული და რამე ფარული მესეჯები იყო არ ამგონი არა ეს ის პერიოდია სავარაუდო ჯერ კიდევ ისამეთყველო და ისე ენა არსებობს ურთიერთობის რას გეგმავთ რას აპირებთ ანუ როდემდე შეიძლება ამას თქვენთან იმედი მაქვს თქვენი გადაცემის შემდეგ ვიღაც დაინტერესება ექნება ამ ცოტა დოკუმენტებს ისე არის ხო თეორიულად იმის შანსი რომ რეალურად ამ ადამიანებს რომლებიც მაშინ ტყვეობენ მაგალითად ყავდეთ შთამომავლები ახლობლები ოჯახის წევრები რომლებიც აკონტროლებს მაგალითად ვიტყვი რომ თუ ისეთი ჩემი ბაბუა ტყვეთ ჩავარდა 41 წელში და დაახლოებით 5 წელიწადი იყო ტყვეთ გერმანიაში რა იყავდა მეუღლე მოიყვანა გერმანელი შვილი გაუჩნდა მაგრამ სამწუხაროდ არ გამოატანეს საბჭოთა მთავრობამ ცოლშვილი დარჩა იქ აჰა ანუ და იქ იმის შემდეგ უკვე ბაბუა ჩემი აქ ჩამოსვიდეს შეულობდეს ჩამოვიდა აქ მეორე მეუღლე შეირთო ქართველი მეუღლე შვილები ეყოლა სამი შვილი და საუბედუროდ მოუწია გადასახლება ყაზახისტანში და იმ შემდეგ საერთოდ დაიკავა კონტაქტი რა. მოკლედ იზღა დაგვრჩენია რომ თქვენ დიდი ინტერესი მაქვს მოძებნა ასეთი ადამიანები გერმანიაშიც არიან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენი გადაცემის სახელი თქვენ და რა ვიცი მოუწოდოთ თუ საქართველოში თუ გერმანიაში მუზეუმებს თუნდაც ისტორიკოსებს მკვლევარებს, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ადამიანის ისტორიაა და ბუნებრივი ამ ისტორიის გაგრძელება შთამომავლები არიან მათი რომლებიც იქნება ან სურათი ეცნოთ ვინმე ხალბატონების სურათი იქნება ძალიან დიდი მადლობა სევდიანი იყო ნამდვილად